ერთმანეთს არ ვიუბნებით, რომ გვიყვარს და რაღაც. ისედაც ნათელია. ისედაც ნათელი. ერთადერთი აი მე ვეუბნები, როცა მომენატრება და დიდი ხანი არ მყავს ნინი ნანახი, ბადურ როგორ მომნატრებ და ჩავეხუტები და ეს ხუთხის ქაქალია და ესე. ჩახუტებები ცოტა მიჭირს, მაგრამ ხო იცი როგორ მიყარხარ. რა თქმა უნდა, ეჭვიც არ მეპარება. ანრი, მე მგონი ამდენი ხანია ხო ჩვენ მეგობრებს, ამდენ ხანია მეგობრებს ხედა შენ. აბა დავთვალოთ. აბა დაითვალე. მო არა, კი არა და მოდი გავიხსენოთ სად გავიცანით ერთმანეთი. დახსო? ხო, დაი მეც არ მახსოვს. გაცნობა აი ნაღდათ. აი გავიცან, გამარჯობა ნინი ანრი, ეს არის. ალბათ რაღაცა კონცერტზე იქნებოდა. შეხათეშორის ახლა უნდა ვთქვა, რომ მოკლედ სანამ გაგიცნობდი, ნუ ახლა ტელეეკრანიდან ხო ორივე ერთმანეთს ხედავდით. საშინელი წარმოდგენა გექნებოდა ჩემზე. საშინელი წარმოდგენა არ შეხათეშორის არ მქონდა. უბრალოდ არ ესე არ გიცნობდი და ძალიან ხო არა, ეგ ნამდვილად ვატყობდი, რომ ცოტა აფრენდი, მაგრამ ცოტა. ბებია ჩემს, აი ხა უნდა ვთქვა, ფლორას მოწონდი, აი გიждდებოდა თავიდანვე როგორც კი გამოჩდი და სუ ამბობდა რომ აი შენ ინტელექტუალური ქალბატონი ფლორა. და ფლორა სუ ამბობდა რომ აი თქვენი ხმებიო საერთოდ გააკეთეთ თუ რაღაცა საერთო კონცერტიო. მახსოვს ამას ამბობდა თუ საერთო რაღაც სიმღერები, იმიტომ რომ ძალიან მოუხდება თქვენი ხმები ერთმანეთს. აი მართალი ყოფილა. ესე იგი მე მე ფლორამ ჩაყარა საფუძველი ამისი და შემდეგ უკვე ესე მოხდა თავისთავად. როდის გავიცანით, არ გვახსოვს, როდის დავმეგობრდით, არ გვახსოვს, მაგრამ ეს მოხდა რაღაცა ისე. აი თავი. თავისი. დამეგობრება ხო ესე ვერ გამოწერ. ხო, ეხა მე მინდა უკაცრავად თქვენთან დამეგობრება. ჩვენ თუ არ გვექნა რაღაც ურთიერთობა, ხო, არ გამოვა. აი რაღაც ქიმია უნდა არსებობდეს. ხო, ვერ ეს არის კომუნიკაცია. იუმორი, იმიტომ რომ ნინისაც საშინელი იუმორი აქვს, ხო ამას არამჟღავნებს ესე საეთერო. რამდენი გავამჟღავნე, იმდენი ჩავიქოლე. შენგან ეს საყვარლება და ჩემ ჩემგან აი ძალიან პირდაპირ ვირზე უკუღმა გზავნე და ეხლა მე მაინტერესებს ესეთი ესეთი სერიოზული შეკითხვა და სერიოზული შეკითხვები ნინი ბადურაშვილი. ვიცი ეხლა ამაზე რა პასუხსაც გამცემ, მაგრამ მაინც უნდა გკითხო. როგორ ფიქრობ რომელ პროფესიაში უფრო რეალისტი? როგორც მომღერალი თუ როგორც ტელეწამყვანი? რომელში უფრო მოგწონდა? არა, ერთმნიშვნელოვნად ჩემ თუ შენ ხარ მომღერალი. ეს არც განიხილება, მაგრამ ნუ ადამიანს თუ კი გაქვს რაღაც დამატებითი ნიჭები, რაღაცა ეს ну ამ შემთხვევაში პრაიმ შოუში გამოვავლინე ცოტა, მაგრამ შენ ჩემთვის ხარ პირველ რიგში სუპერ მომღერალი და მე თუ გინდა გადაცემები წაიყვანე, თუ გინდა იცეკვე და რაც გინდა ისქენი. Ну цекваш шенზე უიღბლო აღმოჩნდა, მაგრამ აი ამდენი ხანია მეგობრობთ და მაინტერესებს, აი მართლა გულწრფელად მიპასუხე, არ მეწყინება პირიქით. მაინტერესებს შენი აზრი. ეს არ მეწყინება, არა და ეწყინე. არა, როდის ვარ ხა ეგეთი რამ წყინს საერთოდ? მე ძალიან ცოტა რაღაცა მწყინს. არ ვარ ბუტია ხა შენ ძალიან კარგად იცი. მიცნობ და წყენია. რა არის ჩემი ყველაზე ესეთი თვისება, რომელიც გიყვარს და რა არ მოგწონს? შენი მთავარი ღირსება თვის რაც გინდა დაარქვი, ჩემთვის არის ერთგულების და სანდოობის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. და რა არ მოგწონს ყველაზე მეტად? აი რა არ მოგწონს მითხარ? რა არ მოგწონს? რაღაცა არ მოგწონს, ხა ყველაფერი მოგწონს. ისეთი უარყოფითი თვისება დავინახე შენში, რომ შენ ეს განგრევს და ანგრევს ჩვენს მეგობრობას, ურთიერთობას, მე ამას აუცილებლად გეტყვი, მაგრამ ხა გეხვეწები. ან ვიყო შურიანი. ან რა ვიცი, რაღაცა და ხო არსებობს ძალიან ბევრი ესეთი თვისება, რომელიც არა. ხო, არ გაქვს ესეთი. და რა კარგია, მეგობრები, უარყოფითი თვისებები, თორე ხა არაპუნქტუალური ვარ, ის არა ქვია რაღაცები, ნუ კარგია. ან სისულელი. ეს არის მეათე ხარისხოვანი დღევანდელ ჩატლახურ სამყაროში. რამდენი დუეტიც ჩვენ გვაქვს ჩაწერილი? იქოდა სხვასთან არავისთან არ გვაქვს ამ რაოდენობით, ხო? არა, ცენც არ მაგ რომელიმე ჩვენი დუეტი თუ გაქვს პლეილისტში? კი, საფხულის წვიმაში. წვიმაში. კი, მაქვს.
ეგ მაგარი სიმღერა. არა მარტო მე, არამედ ჩემ კეთო არის ჩემი და ესე იგი ის უფრო მეტად ხშირად. მე არ მიყვარს საერთოდ ჩემი სიმღერების მენა, ხშირად არ უსმენ, ხო და მაგრამ ეს სიმღერა მიყვარს რა, ისედაც როგორც სიმღერა მიყვარს. მერაბის ნამღერიც მიყვარს, ჩვენი ნამღერიც მიყვარს და აი კეთო ძალიან აქტიურად უსმენ. განწყობის სიმღერა. მიცმეტეს წვიმათუმოდის ეგ პამ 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 პამ. ჩემზე ჭორი თუ გაგიგია რომელმაც თავზარი დაქცა და დამალე. თავზარი დამცა კი? თავზარი დამეცა, როდესაც წავი. ჭორი არა, რაღაც საშინელი სიბოროტე იყო, მახსოვს. მე დაში მაშინ არ მეგობრობდით ესე. და უცბად მახსოვს რაღაცას ოთახში ვზივარ და შემოვიდა, არ მახსოვს, ანკეთო იყო ან ანასტასია იყო, რომ რაღაცაო საშინელება დაიბეჭდა, ან რიზეო და ცოცხალია და რეკეო. ან ეკაი იყო. ხო, რაღაც ავარიაზე რო დაწერეს. და ოღონდ მანქანის ფოტოციდო და ძალიან ცუდად გავხდი, მახსოვს. მოდი ბავშვობისკენ წავიდეთ. შენი ბავშვობისკენ. ბავშვობა რა კარგია ბავშვობა. ან თუნდაც თუ გინდა არ იყოს ბავშვობა. აი ასაკობრივად შენზე ძალიან დიდი ასაკის გოგო თუ მოგწონებია ან პირიქით. მგონი უფრო დიდია. ან მომწონებია თუ შეყვარებია. უფრო მომწონებია. ახლა ვიხსენებ ერთ სამიო, ხო უნდა ვიყო ცოტა გულწრფელი მაინც. ხო მომწონებია. აი დიდი სხვაობით. და ეხა რა არის? მაწვილობაში. ხო, ალბათ. დიდი სხვაობა. პატარა ბიჭებს მოწონთ უფროსი გოგონები, ქალბატონები. შენ მოგწონებია ბავშვობაში? რა? მაწვილობაში. დიდი კაცი? არა, არა ეს. არა. ეხლა პირიქით პატარა ბიჭებისკენ გაიგე. პატარა ბიჭი მომწონებია, როგორ? არა, ეხლა არა, მაგრამ ისე მომწონებია, კი, ჩემზე პატარა ასაკით პატარა ბიჭი, კი, მაგრამ ამ ეტაპზე რა ხდება, ვინ მოგწონს? ამ ეტაპზე რაღაცა ხდება, მაგრამ მე საერთოდ ვფიქრობ, რომ რაც ხდება ორ ადამიანს შორის, უნდა იყოს ორ ადამიანს შორის რა. უნდა ეცადო ყოველ შემთხვევაში. ნუ ხა არის სიტუაციები, სადაც მესამე შემოდის და ეგ საერთოდ არ არის ცუდი. ვაიმე, არა. მესამე, მეოთხე და რაღაცა ფილარმონიის საკონცერტო დარბაზი არ ვიყო. კვარტეტი, კვინტეტი, სექსტეტი და სექტეტი არა. ბლუზ ოქტეტი. ბლუზ. არ მინდა. საერთოდ პირადზე აღარ ვლაპარაკობ, დიდი ხანია. ნავში რომ იყავი. ტრაქში შვები. შიშველ მდგომარეობაში. აი მაინტერესებს იდეა საიდან დაგებადა და რა რაღაც პროვოკაციული იყო, რა თქმა უნდა, ხო გინდოდა რომ გამოგეწვია საზოგადოება და ეხლა რას ფიქრობ ამ გადმოსახედიდან? მოგწონს თუ არ მოგწონს? იცი რა არის, ხმე ამაზე ბევრჯერ მისაუბრია და მოდი კარგი გავიმეორო. მაგ კლიპში არაფერი არ ჩანს ისე რომ ვინმე გაღიზიანდეს. მაშინ იმედზე გადაცემა დროება იყო და სიუჟეტი გავიდა. ხო. სადაც ნუ ესეთი შავი კადრები იყო გამოყენებული გადასაღები მოედნიდან. მიხვდი და იმ კადრებში რა თქმა უნდა ცოტა არაესთეტიკური იყო აღსაქმელად და სანამ კლიპი გამოვიდოდა უკვე აფეთქებული იყო ამბავი, რომ აი ანრი რაღაცა შიშველი ნავში. სინამდვილეში ის კადრი რაღაცა 7-10 წამიანი კადრია. აი მე საერთოდ პრობლემას ვერ ვხედავ, მაგრამ ნახე, ეს რა თქმა უნდა, შენ თუ გინდა ახლა ჩემგან გაიგო, რომ ეს რაღაცა ავანტურა იყო, გამოწვევა იყო, რა თქმა უნდა იყო. ხო, რა თქმა უნდა, აბა რატო არ უნდა იყო ამ გადასახედიდან? კი ბატონო, იმიტომ რომ ამას წინათ მკითხა ერთმა ადამიანმა, აი რანაირად გარისკეოდა? თან ეს 2006 წელია. ხო. მაშინ კიდე უფრო რთულად გასარისკი იყო ეგ ამბა. ძალიან რთულად გასარისკი იყო. დღეს არავის არ უკვირს და უშოთ პოპ მომღერალი ნავში შიშველი თუ ასე ვთქვათ კლიპში ზოგადად ან მოშიშლებული ან რაღაცა ზედმეტი ხორცი უჩანდეს, მაგრამ ნუ მაშინ ეს იყო. ხო, მაგრამ მაშინ ვაფრენდი, აი ეგ არის, ნახეთ. რამდენი წლის იყავი მაშინ? 25-ის. ხო.
85-ის. ხო და დღეს აღარ მაღელებს. მე მიჩემია სხვამ გააკეთოს ეგეთი აღარც ხარ იმ ასაკში ჩემო. ასაკში აღარც ინფორმაში. დაო. ბავშვობიდან დღემდე აუხდენელი ოცნება თუ გაქვს? კი. მაიკლ ჯექსონის გაცნობა და მის კონცერტზე მოხვედრა, რომელიც აუხდენელ ოცნებად დარჩა. დარჩება. აი რანაირად დარჩა, იმიტომ რომ მე საქართველოში იშვიათად მეგულება ჯექსონის ისეთი გადაგიჟებული ფანი. ხო, აი როგორ დაგემართა, რომ რაღაც ფორმით ამ არტისტის მე გეტყვი. რაღაც პერფორმანსზე ვერ. აი ამაზე შეიძლება რომ უსაყვედეროდ ეკა კახიანს. ალბათონ ეკა კახიანს, იმიტომ რომ მოსკოვში რო ჩავიდა, გახსოვს ის ძალიან ძველი კონცერტი. რაღაცა პროვოკაციები რომ მოუწყეს რუსებმა და თითქოს ვითომ ბილეთები არ გაიყიდნენ. ეგ მეორე კონცერტი იყო? ნუ მოკლედ რა, ერთ-ერთ კონცერტზე გქონდა ბილეთები ეკას მეუღლემ, ნიკომ შეიძინა ბილეთები და ვიცოდი რომ მივდიოდი და აი არ წავედით. რაღაცა ვერ წავედით და ნუ აი ეს იყო წარმოუდგენელი თავზარდაცემა ჩემთვის. ძალიან მინდა რომ მოგაგებინო პრიზი რა. მართლა პრიზებიც ხო? პრიზებიც არის და ოღონდ უნდა გამცე პასუხი სწორად ერთ კითხვაზე. ვერ გაგცემ არ გამომდი რა. ხო, ალბათ ვერ გამცემ, მაგრამ მაინც ეცადე. იქნება და გაიხსენო. გავარკვა. შენ თუ იცი რა არის hot sale-ის სლოგანი? აბა როგორ ფიქრობ? ზოგადად ეს იქნება დაკავშირებული გაყიდვებთან. ხო? შენი მორიელური ინტუიცია ჩართე. არ ვიცი, იქნება რაღაც ალბათ დანაზოგთან, რომ ნაკლები დავხარჯოთ. ესე ვერ მომდის თავში. მაინც მე ვფიქრობ, რომ უკვე მოიგე. მართლა? იცი რატო? იმიტომ რომ სწორი ხაზით წახვედი და ეს არის დაზოგვა ჭკვიანურია. ესეთი სლოგანი აქვს hot sale-ის. შენ მოიგე ძალიან კარგი პრიზი. კასტელო მარა, ხო იცი ციხისთვის ძალიან ლამაზი სასტუმრო. ძალიან ლამაზ ადგილას. ხედი აქვს ესეთი ჯადოსნური. ხო, ჯადოსნური. მეც არ ყოფილვარ, ესე დარჩენით არ ყოფილვარ და ორი ღამით ორ ადგილიანი ნომერი მოიგე. იმიტომ რომ სწორი მიმართულებით წახვედი და გამოიგე. მეც მინდა რომ მოვიგო და იქნებ რამე მკითხო, რა ვიცი, იქნებ მეც გამოვიცნო. შეკითხვა არის ასეთი. როდის დაარსდა hot sale-ი? რომელ წელს? ну მოდი აი დაახლოებით მაინც ესე შეიძლება კონკრეტული წელი არ გახსოვდეს, მაგრამ აი პლუს მინუს აიღე ორიენტი. ეხლა მე რო ზუსტად ვიცოდე, ხო ის არის გამორიცხული. გამორიცხულია ესე. ხო თუ გაარტყა? ეხლა გაარტყმაზე უნდა წავიდე რა. შეიძლება საერთოდ 2010 და 2010-ის იქით, ხო? ალბათ 2009-ის იქით. ხო. ხო? კი. 2000 სადამდე მოდი მაშინ 10-დან სადამდე დაარსდა? ხო, ანუ რომ მე რაღაც დიდი ხანია ვიცი ამ კომპანიის შესახებ. სადღაც 2012-11 ალბათ ეს 13-ია. ხო, 11. 11? და 11. 11. ანუ ეს ისე სწორად გამომიცნია. კასტელო მარეში ორი ღამე ელენესთან ერთად. ძალიან კარგი. მე იქვე ვიქნები მეზობლად. იქვე იქნები მეზობლად. ეხა ფილარმონიაში გებატიჟები. და კარგია. მალე ჩემს პირველ სოლო კონცერტზე. როდის? 10 ნოემბერს. ანუ, ესე იგი, სადღაც შენი დაბადების დღის შემდეგ თარიღებში. რა კარგია. 7 ნოემბერი მოვაწყოთ. ო, დიდი ამბები იქნება ფილარმონიაში და მინდა გისურვოთ ისეთივე წარმატება, კიდევ უფრო მეტი წარმატება, როგორიც აქამდე გქონია. ხო, მე საინტერესოა, იმიტომ რომ პირველი კონცერტი იქნება ფილარმონიაში და საერთოდ თბილისში დიდი სოლო კონცერტი. ესეთი დიდი და მასშტაბური არ ქონია, ხო. დაგემშვიდობები ჩემო ანრი, ჩვენ ახლა თათბირზე. საერთოდ არ გემშვიდობები ჩვენ ახლა მივდივართ თათბირზე პრაიმზე. უი, დაგვაგვიანდა. მიდი. ყავას კიდალებ და კაცი, მაგრამ იქ ჩიჩი არ მიდის.